ის პროდუქციასთან დაკავშირებულ კითხვებზე პასუხობს დოქტორი, მთავარი ექიმი სანატორიუმ გაშალთი ნაფთალანი, აზერბაიჯანი. ქარსებობს თუ არა სტატისტიკა ფსორიაზის მკურნალობის შესახებ. ის სამკურნალო ნაფთალანის ბაზაზე. თეორია 1007, ფსორიაზი 102, ატოპიური დერმატიტი 64, ექზემა 23, კეროვანი სკლეროდერმია და სხვა. მათგან ბავშვები 5-დან 17 წლამდე. ეფექტურობა ფსორიაზის მკურნალობაში, 7 დღიანი პირველადი მკურნალობა. ზრდასრულებში 17-20 ბავშვებში ქრონიკული ტონზილიტით, გარეშე ლორ მკურნალობის 14 დღიანი მკურნალობა, ზრდასრულებში 50-60 ბავშვებში ქრონ. ტონს. ლორ მკურნალობის გარეშე 35-40 შეფასება ხდება ინდექსის მიხედვით. ვის არ ეხმარება. ვიტყვი ასე. ამ თერაპიის წყალობით სისტემური გლუკოკორტიკოიდებისა და ციტოსტატიკების სამწუხაროდ ამ კატეგორიის პაციენტები თითქმის არ რეაგირებენ ნაფთალანზე.